მემი და განაცხადო რომ ცვლილება რომელიც არის ინიცირებული უმრავლესობის მხრიდან პირდაპირ ზღუდავს აუდიტის სამსახურის დამოუკიდებლობის ხარისხს. ის რომ თავიდან იყო გაცხადებული გაკეთებული აღნიშნული კეთება და არის მხოლოდ მხოლოდ ტექნიკური ხასიათის ცვლილება, დღევანდელმა მსჯელობამაც ცხადყო რომ უშუალოდ აღნიშნული ცვლილება ატარებს პოლიტიკურ ელფერს. Ჩვენი თავი მოწოდება და ჩემი მოწოდება იყო ჩემი კოლეგების მიმართ, რომ პიროვნულ სიმპათიებს ან ანტიპათიებს არ უნდა გადავაყოლოთ კონკრეტული ინსტიტუტის დამოუკიდებლობის ხარისხი. აქედან გამომდინარე, ბუნებრივია ჩვენ აღნიშნულ ცვლილებას ხარს დავლათ არ დავჭერთ. დღეს როგორც ვთქვი, სახელმწიფო აუდიტის საქმიანობა ჩვენც ვთქვით, რომ ეს ძალიან ფართო გაგება. ამიტომ ავიღეთ და ელემენტარულად ჩამოუწერეთ ზუსტად რის შემოწმებას ვაპირებთ. ანუ აბსოლუტურად გასაგებია. მისაღები არის როგორც საერთაშორისო სტანდარტებით და როგორც პარლამენტი თავის ამგანიშვალდებულ ორგანოს თავის ცირე კომისიით უნდა ამოწყდეს. ამიტომ ამაში ნამდვილად ვერავინ ვერ უნდა შემოგვედო. ნაციონალურ მოძრაობას უნდა, რომელმაც თავისი ერთ-ერთი წამყვანი წევრები დანიშნეს, ხალხური მოგვილაზე ისევ მუშაობს, თუნდაც პარლამენტს აღარც უფლება უნდა ქონდეს, რომ რაღაც მინიმალური საქმიანობის ნაწილი მაინც შეამოწმოს. ამიტომ ეს აბსოლუტურად მიუღებელია უმრავლესობისათვის. ჩვენ არავითარ პოლიტიკურ ანაღს იმასე არ ვაპირებთ ჩარევას. სულ ხუთი ექსპერტი იქნება, რომელიც თავიანთ დასკვნას მოიტანენ კომისიის წინაშე, სადაც შედის ცხრა პარლამენტარი და ეს კომისია შემდგომში გააკეთებს დასკვნას საბოლოოს, რომელსაც წარუდგენს პარლამენტს.